მოგესალმებათ, ფრანცისკა მასწავლებელი გოგამასი, ვაგრძელებთ გაკვეთილებს. დღეს არის ჩვენი მესამე გაკვეთილი, მეხუთე კლასის. ისევ რიცხვებზე, ნატურალურ რიცხვებზე, რიცხვებზე მოქმედებები, რა მოქმედებას გულისხმობ, ეს შეკრება, გამოკლება, გამრავლება, გაყოფა. და კარგად ვიცით ჩვენ შეკრების თვისებები, ასევე გეტყვით გამრავლების თვისებებს. და ეს თვისებები რა არის, რომელსაც შემდეგ გამოთვლების დროს ჩვენ ვიყენებთ. ვიყენებთ რას ქვია ვიყენებთ? თვისება რო ვიცი რაღაცის, როდესაც რიცხვს აქვს, რა არ გვინდა ბევრი საუბარი. გადანაცვლებადობა 5 დაუმატო 7, იგივეა 7 დამატებული 5. ეხლა რა, 5-ით და 7-ისთვის არის მარტო სამართლიანი? ნებისმიერ რიცხვისთვის, მას შემიძლია დავწერო რომ A-ს დამატებული B, უდრის B-ს დამატებული A. რიცხვს A-ს უნდა დაუმატო B და უნდა დაუმატო C. სამი რიცხვი დროდ ვერ შევკრიბავ. შემიძლია ჯერ A-ს დაუმატო B და შემდეგ დაუმატო მას C და შემდეგ ეს იგივე რაც რა. უკაცრავად ეს იგივე რაც A-ს დაუმატო B-ს დამატებული C. გადანაცვლებადობა, ჯუბტებადობა. შემიძლია აქაც შემდეგ გადავარასო როგორც ვსურს. ეს არის ძალიან მარტივი და პრაქტიკაში ამას ვაკეთებთ. ეხლა მე მინდა გამრავლებაზე გავამახვილო ყურადღება, რიცხვების გამრავლებაზე. და ვიყო ძალიან ყურადღებით და ბრთხილად, გაყოფის დროს ეს ასე არაა. გაყოფის დროს ეს ასე არაა. აი გამრავლების თვისებები. გადანაცვლებადობა, მაშ A-ს გავამრავლებ B-ზე, ეს იგივე არის გადანაცვლებადობა B გამრავლებული A-ზე. გა და ნა ცვლე ბადობა გადანაცვლებადობის კანონი გადავანაცვლე. მეორე ჯუბტებადობა, ჯგუფდებადობა, ჯუბტებადობა ან სამობე დავაჯგუფებ. A უნდა გავამრავლო B-ზე და მერე C-ზე, შემეძლო გამეკეთებინა რომ A გამემრავლებინა B-სა და C-ს ნამრავლზე. დავაჯგუფე. და მესამე თვისება, რომელიც ძალიან ხშირად დამჭირდება, ამას ქვია განრიგებადობის კანონი, გამრავლების განრიგებადობის და დაგიწეთ აგერ. განრიგებადობის. განრიგებადობის კანონი. რა არის ეს განრიგებადობის კანონი? რიგით განრიგებადობა. ყოველთვის, როცა რაღაცა ახალი სიდიდე შემოვაქვს, ახალი ცნება შემოვაქვს, ახალი რაღაცა, ვცდილობ რომ ეს შენს ყოველდღიურ სასაუბრო სალიტერატურო ენასთან იყოს ახლოს. განრიგებადობა, ესე იგი რიგითობით ვაკეთებ. აი რა არის ეს? A რიცხვი უნდა გავამრავლო B პლუს C-ზე. მე ვიცი, დაწყებით კლასებში A და რა თქვენ უკვე მეხუთეში ხარ. როგორ უნდა გაკეთდეს ეს მოქმედება, როგორ უნდა შესრულდეს? როდესაც აქ ბრჩხილია და წინ არაფერი წერია, ამას ქვია გამრავლება. ბავშვო, ესე დავალება მიცე. 7 გავამრავლოთ 2-ს დამატებული 4. როგორ უნდა გაკეთდეს? რადგან მე მაქს 2-ს დამატებული 4-ის შესაკრები 2 და 3, 2-ს დამატებული 4 ბრჩხილებში უპირატესობა ენიჭება ჯერ ბრჩხილებში მოქმედებას. ას პირველად ეს მოქმედება სრულდება და შემდეგ ეს არის 7 გამრავლებული 6-ზე. გავიხსენოთ გამრავლების ტაბულა, ცხრილი რაც გნებავთ, რომლის ოდნა არის ზედმიწევნი საჭირო. დიდხანს რო დაიწყებ ამაზე 7 ჯერ 6 40 40 40 არავითარი 40 42. გზა და გზა. შეზღუდულები ვართ დროში ისევე როგორც იგივე 40-წუთიანი გაკვეთილი და 45-იანი, ყველაფრის თქმას ვერ მოასწრებ. მაგრამ ვცდილობთ ის აუცილებელი ვთქვათ, რომელიც იქნება წინაპირობა და თითქმის დააკმაყოფილებს იმასა, რომ გაკვეთილი იყოს გაგებული და დავალება შესრულებული. აბადია თანდახარ გადავდივარ ხოლმე, შესრულებული და მინდა რა? რას ეზიაროთ თქვენ და რითი მიიღოთ ტკბობა? როგ ამოხსნას თუ ამოხსნას და თუ აგალიც რაც გინდა დავარქვა ჩვენ ტესტი და პასუხს რომ მიიღებ რა დიდებული განცდაა რომ მე შევძელი, მე ეს გადავლახე და არავითარი მე ეს არ შემიძლია არ არის. მაშ
განრიგებადობის კანონზე, რატო ვლაპარაკობ ამდე, ძალიან ბევრი დამჭირდება. პირველი რას ჩვეულებრივი ვიცით რა კეთება, ბეს უნდა დავუმატოთ, ცე როგორც აქ გავაკეთე და გავამრავლებ, არა, შემიძლია ა გავამრავლო ბეზე და შემდეგ მას დავუმატო ა გამრავლებული ცეზე. განრიგე და რიგითობით გავაკეთე ეს. განათლებადობის კანონი აი ეხვე მე მართკუთხედის ფართობსაც ვახსენებ და განათლებადობის კანონის რო წეშმარიტად სამართლიანია კანონი თქვი, მაგრამ შეიძლება რაღაცა დავწერო და თქვა კანონია მეთქი, მაგრამ მე მითხრა ბაჟო, რა კანონი კაცო, რის კანონი, რა ერთი კანონი ეს არის, არასწორს წერ. აი დაგიხადათ მართკუთხედს. გავყოთ რამდენიმე კვადრატებად. თქვი ზოგადად ეს კვადრატი რა და მართკუთხედი წარმოდგენა გაქვთ. უყურეთ 1 რამდენი აი ესეთი უჯრა, მოდი ესე ვთქვა, კვადრატზე თავიდა უჯრა, გასაგება თქვა, უჯრა ხო ყველა ვიცით რა, გაფერადებული აქ 1 2 3 4 5 6 ماشي ახლა კიდევ დავემახსოვროთ ერთი ასეთი დახასიათებ ერთი ასეთი მათემატიკური სვეტი და სტრიქონი. აი ეს არის სტრიქონი. აი აქ რაც წერი ერთმანეთის გვერდი გვერდზე მიყოლებით. რა შედი რო გითხრამე, ზემოდან მეორე სტრიქონი. აი ეს არის მეორე. ზემოდან მეორე სტრიქონის მესამე სვეტი. აი ეს არის სვეტი. ხედავთ სვეტი. ხოლმე გინახავთ ნაგებობები, სვეტები რო არის, უკვე ხვდები შენ სვეტს რო ვლაპარაკობ, ის უნდა იყოს აი ესე, ვერტიკალურად. შემოდის აქ სიტყვები ახალი, ვერტიკალური, ჰორიზონტალური რაღაცები. რომელიც წარმოდგენა გაქვთ თქვენ რაღაცა, უფრო ზუსტად და უფრო მკაცრად მომავალ კლასებში იქნება ყველაფერი, მაგრამ ამ სწუთას, ამ გაკოთილზე ჩემი, თქვენი მასწავლებლების, ზოგადად ყველა ადამიანი, რომელიცგანაც რაღაცა სწავლობ, ის იმ სწუთას იქცევა შენს მასწავლებლად. თქვენ შეგიძლიათ და თქვენ ხართ მასწავლებელი, რა თქმა უნდა, როცა თქვენს კლასელს არიცის და ეხმარები. ხარ იმ წუთას მას ასწავლი, მასწავლებელი. ასე რას ვამბობდი მე, განათლებადობა, ესე იგი 1 2 3 4 5 6 6 ცალი ესეთი უჯრა ერთ სტრიქონში და რამდენი ეგეთი სტრიქონია? 1 2 3 4 6 ჯერ ეს 6 უნდა იყოს, ეს 6 უჯრა უნდა იყოს 4 ჯერ. მაგრამ ხო შემეძლო ასე გადამეთვალა, ერთ სვეტში რამდენი უჯრაა? ერთ სვეტში არის 1 2 3 4 და რამდენი ესეთი სვეტია? 6 აი მაშ 4-ს გამრავლებ 6-ზე თუ 6-ს გამრავლებ 4-ზე არის 1 და იგივე. და თქვენ ალბათ იცით კიდევაც მართკუთხედის ფართობი როგორ არის და აი ხედავთ სიგრძე სიგანეზე. აი ეს შეპარვით, მაგრამ ფიქრობ დროულად და საჭიროდ. მას განრიგებადობის კანონი გამრავლების და რაში ვიყენებ ახლა ამ განრიგებადობის კანონს რა. მე ვთქარი კანონი განრიგებადობის კანონი. იყოს ახლა ეს კანონი თავისთავად, თქმა უნდა მას თავისი დიდებული გამოყენება აქვს და აი განახებთ როგორ. მაგალითად 12 უნდა გავამრავლო 5-ზე. 5-ზე რო ვამრავლებ, მე უკვე ვიცი რომ 12-ს უნდა დავამატო 12, დავამატო 12, დავამატო 12 5-ჯერ, ხომ? მაგრამ განრიგებადობის კანონს როგორ ვიყენებ? თუ მჭირდება ამ კანონის გამოყენება და თუ მჭირდება, ეს საიდან მოვიდა ახლა ეს თუ მჭირდება? რა საკითხიც არ უნდა დამისვა მე, ანუ რა გადასაწყვეტიც არ უნდა მითხრამე ამოცანა. რაც ჩემი ცოდნაა მაქვს მე, თეორიული და გამოცდილება. გამოცდილება, თეორია, გამოცდილება ერთად ვაგროვებ ამ ცოდნას ყოველდღიურად. რაც ეს ჩემ ყოველდღიურ ცხოვრებას მოაქვს. და ახლა კიდევ ერთხელ მოდიში, მაგრამ ვცდილობ ამ ჩემი გაკვეთილებით დაგანახოთ. მარტო მე კი არა, მე ვარ ახლა ერთი პატარა წარმომადგენელი იმ დიდი ხალხისა, რომლებსაც ოდესღან თუ მათემატიკას სურვილი აქვს რომ ანახოთო, კი არა, დაჟდა ვიღაც და კიერი ფიქრა კაც რა მოვიგონო. ყოველდღიურობა მოიტანა. ყოველდღიურობა მოიტანა, რომ მე ესენი მჭირდება. აი განდეგებადობის კანონი. 12 ხუთჯერ. 12 ხომ არის? 10 დამატებული 2. ეს არის 10 დამატებული 2. გამრავლებული 5-ზე. აი აქ გამოვიყენებ განდეგებადობის კანონს. როგორ თქვენ მეტყვით? აგერ გიწერია თორო აგამრავლებული b+c-ზე არის აგამრავლებული b-ზე დამატებული აგამრავლებული c-ზე.
მაგრამ აი ეს გამოსახულება თავისთავად რა არის ნამრავლი რისი 100 და b + c b + c თანამამრავლია ეს იგივეა რაც ა გამრავლებული b + c ზე ძალიან კარგად ვიცი მე ეს იგივეა რაც b + c გამრავლებული a ზე აი ამ შემთხვევაში თანამამრავლები გადავანაცვლე თანამამრავლები რა არის ერთი თანამამრავლი ა და მეორე თანამამრავლი წერია ბრჩხილში b + c არის მაშ ეს რა არის ბატონო ჩემო 5 ჯერ 10 + 2 აქ არაფერი დიდი არ არის უბრალოდ ძალიან დეტალურად წერ ძალიან შეიძლება ეს გაშიფროლათ რა არ ვიცი ეს სიტყვა რა მინდა ვეხმარო აი აქ კარგად არის საქმე 10-ზე გამრავლება ძალიან მიყვარს ეწერება 0 ეს არის 50 ანუ 5 გამრავლებული 10-ზე და დამატებული 5 ჯერ 2 და როგორ იოლად გამოვიდა 50 დამატებული 10 ეს უდრის 60. ხოდა მეტყოდით ახლა რატო წვალობდი ამდეს და რა გინდოდა. და ნუ კარგი კი ბატონო 12 5-ზე გამრავლებ, იცი რა ის იყო, მაგრამ სხვა შემთხვევაში უფრო შეიძლება ხელსაყრელი იყოს. ვის როგორ გნებავთ? აი აქ არის სტელი საქმე იმაში, რომ არჩევანი უნდა იყოს თვითონ კონკრეტული ერთი ადამიანის, ვისაც როგორ სურს და როგორ ეიოლება. მაგრამ შეიძლება ნახოს რომ ესეც აღმოჩნდეს რომ მე ავაკეთე ესე ვიღაცამ გააკეთა რაღაც ამოცანა ისე და საერთოდ მესამე კიდე უფრო იოლი გზამოძებნა ამისი კიდე მიუკეთესი ეს თეორიული საკითხები მაშინ იძენს უფრო მეტ ხილს და საინტერესო როცა მას იყენებ ზუსტად ამოცანების ამოხსნისას აბა მოდი ერთი ესეთი კარგი ამოცანა გავაკეთოთ რომელიც ფიქრობ საინტერესოა აი ასეთი ამოცანა თუ ლილი თამ დალი ამას ლალი მისებს 15 ლარს 15 ფანქარს კარგი და აჰა 15 ფანქარს ფანქარს გასა მაშინ მაგ თულზე ფანქარი გასა თინიკოს გასა 15 ფანქარი მისა თინიკოს ლალიმ გასა და თინიკოს წინთან ჩავიდა ამან გასა მაშინ ექნებათ ტოლი რაოდენობა ფანქრებიო აგურეთ 15 გასა და მისა თინიკოს ხლა ლალია აქ თუ მარიამია და თინიკოა თუ ის ქამას მნიშვნელობა არ აქვდებით და 15 ფანქარი წერია თუ 15 ლარი არც ამას არ აქვს მნიშვნელობა თავარი ამოცანის პირობის ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი რა არის რომ 15 გასა ამა და სადღაც აი ამას მისსა და ისევ მათ თანხაზე მაქვს ლაპარაკი გაუტოლდათ აი მოდი ესე გავაკეთეთ თუ გნებავთ აი ესე იყოს აი ეს იყოს მას რაც ფული ქონდა და ეს რაც მას მან ადმარა სანამ თინიკო მიიღებდა 15 ფანქარს მას ჰქონდა აი ამდენი რაოდენობა და თქვა თავს ამდენი რაოდენობა ამან 15 გასა ამას 15 მოემატა რამდენი მეტი უნდა ქონოდა 15 გასა ეს ამან 15 ჩამოიწია აი სვეტოვანი იმით რომ წარმოვიდგინოთ ხედავთ 15-ით ჩამოიწია და ამან 15-ით აიწია აი კონკრეტული მაგალითები როგორ მეხმარება ხოლმე ამ ამოცანების გასაკეთებლად. უყურეთ, თქვათ, მას ჰქონდა 50. და გასა 15, რამდენი დარჩა? 50-ს გამოკლებული 15. ეს არის 35. ხომ? დარჩა 35. და მან თინიკოს, აი ეს კონკრეტული შემთხვევა რომ განვიხილოთ, რომელიც ყოველთვის გამომადგება ამ ამოცანის ამოხსნისთვის. თუ კონდა ლალი 50 და გასა 15, დარჩა 35. თინიკო მიიღო 15, მას ჰქონია 35-ზე 15-ით ნაკლები. უყურეთ? მას ჰქონია 20. მას თავდაპირველად რამდენით მეტი ჰქონია მას? 50 ჰქონდა და იმას ჰქონდა 20. კარგად მინდა ეს პროცესი წარმოიდგინოთ. აი ახლა როგორ შეიძლება წარმოიდგინოთ მე რომ დავბდავდე მაგალითად და კიდე არის ვიღაც ადამიანი რომელიც არის ამ სიმაღლე. მე თუ 15-ით ჩამოვედი ქვემოთ, აი თან დავიკუზე.
15 და ის 15 ზემოთ ავიდა და ტოლები გავხდით. აი ეს პროცესი წარმოვიდგინოთ. აი ახლა ვართ ტოლები. აი ტოლები ვართ. მე ასე ვიყავი დავიკუზე. ის ზემოთ აიწია. აი ამ ხელა იყო ჩვენ შორის. მე 15 ჩამოვედი. 15 ჩამოვედი ქვემოთ. ის 15 ავიდა და გავხდით ტოლები. თავდაპირველად ამდენი ყოფილა განსხვავება. 15 ჩამოვედი, 15 დავიდა. 15 და 15 30 ყოფილა. აი ეს ამოცანა მომწონს. ძალიან კარგად. თანხაზე არ არის ახ ლაპარაკი. რამდენიც არ უნდა ქონოდა ერთს, როდესაც 15 გასცა და მისცა მეორეს და მათ გაუთანაბრდათ, მას ქონია 15-ზე ორჯერ მეტი. აბა ახლა ასე დავსვამ კითხვას. გასცა მან 21 ფანქარი და გაუხდათ ტოლი. რამდენით მეტი ქონია? ა 30-ით რაოდენობამ ჩამოიწია იმისამ ქვემოთ და იმის რაოდენობა მაიწია და ტოლი გახდა. მაშ რამდენით მეტი ქონია მას? ორჯერ 21, რომელიც არის 42. კარგი ამოცანა, გაიაზრეთ. თუგნებათ რაღაცა ფანქრები დაყარეთ, გადადეთ, გადმოდეთ და რა არის მნიშვნელოვანი ამ ამოცანაში? რამდენი მქონდა? მე არ არის. თავარია მეკითხებიან, რამდენით მეტი მქონდაო? 30-ით მეტი ქონდა, 15-ით რო ნაკლები გაიღო და იმათ 15-ით მოემატა, რომ გაწარნა სწორდა. აი ესეც საინტერესო ამოცანებს გავაკეთებთ, რომ კიდევ ერთხელ დაინახოთ, თუ როგორი კარგია მათემატიკა, როგორი აუცილებელი და ასე ვიტყვი, როგორ ეხმარება ადამიანს ცხოვრებაში და როგორ კი არ აუბროლოებს და კი არ უმარტივებს, უიოლებს ყოველდღიურ ცხოვრებას და შემდეგ მოგეხსენებათ პროგრესი როგორც მიდის და დღიურად ყოველდღიურად როგორ ახალ-ახალი მიღწევების შემხედვარე ვართ და თქვენ ცხოვრობთ ესეთ ეპოქაში. ძალიან გთხოვთ, არ გამოტოვოთ გაკვეთილი, გემშვიდობებით, შემდეგ მეცადინეობამდე.